რა სიცივეა. ილამშვიდობისა ვენა. ახ ლაზარე, ლაზარე, ცასღრუბელია ხარე. ახარ გვინდაც ისლამი გამოუშვიმს ისლამი. ახ ლაზარე, ლაზარე, მაგას ან ამინა არ უნდა ბოლოს ან რამე ან თერე რამე. ასე რავი, არ ვიცი. ანუ უფრო შემოდგომის ვაიბი აქვს. იმიტომ რომ შემოდგომა ალბათ. და ჩვენ გვაქვს გაზაფხულის წასაცემები, მაგრამ გაზაფხულის არა, შუა ზაფხულის რაღაცა 36 გრადუსი რომ უნდა გაზაფხული, თქვენ ზაფხული. რაღაცა 36 გრადუსი რომ უნდა იყოს, თითქოს ზუსტად მასე. ბაი, გურამი ჭაბადის მარიამმა არ იცის. მარიამმა არ იცის, ხო ძლივს ვთქვით ხმა მაღლა ეგ ისე რომ აქ არ შემიძლია ვთქვა ხმა მაღლა, რომ გურამი ჩამოდის კი არა და ჩამოვიდა უკვე დღეს. აი ახლა გაცდნენ ერთი გაჩერებით, მაგრამ უკან მოbrunდნენ. მე თუ როგორც ცივა, ანუ ჩვენ ახლა გავიგებთ სად არის ნინო და გურამი. ანუ იმედად გადაჩვეული რომ გურამი უნდა ვახსენო ხოლმე, რომ მავიწყდება. ჩვენ ვდგავართ რაღაცა მეტროს ჩამოსასვლელთან. დაგანახებთ. აი აქ ვიყავით გუშინ, აქ ვიდიოდი. აი ესეთი. ჰა? ხო. აუთფიტი. აუთფიტ რა გაცვიათ? საქართველოში ჩინელებში ნაყინი ბოტასები. საქართველოში შავ ბაზარზე შავ ბაზარზე. საქართველოში ჩინელებში ნაყინი. ჩინელებში ნაყინი Adidas-ის არაორიგინალი რა თქმა უნდა. ამჯერ გადაკეთებული. ეს არის მარიამ ოსხუდი. აა, შენია? აა. მე სისხლი დამისვია. და ჩემი ჩანთა. ახლა მოდი მე. რა აცვია ნინი ბლოგერს? ჩემი 35 ევროიანი ფეხისფერი, იმიტომ რომ მეტი ბოტასი არ მაქვს. ჩემი ახალი ჯინსი, რომელიც ფოტოებში ვიყიდე. შეგნი რა თქმა უნდა როგორ გავიქცე და ზემოდან მათეს ხუდი. რომელიც მათემ არ იცის. რომელიც მათემ არ იცის, იმიტომ რომ ეძინა, სათუ ვკითხავდი. რომელი საათია? 10:15 წუთია. ანუ რამდენი ხანია რაც ვიცდით? ჩვენ გამოვიდით 9 არის, ხო? ჩვენ გვაქვს რაოცნური მოთმინების ფიალა. ფიალა გადაიზარდა გამყინვარებაში უბრალოდ. დაინახე? სად დაინახე? აა, დებინახე, მეც დებინახე. დებინახე, ოღონდ გაწვიმდა ეხლა ძალიან. წვიმის წვეთები დამეცა. ვერ მინდა. მოდი, კაი, მე ჩაგეხუტე. რა ხართ რა? აა, გევიყინეთ. აუ, ძალიან. წავახარე ნიკო. ამიყვანე. შენ ლამაზი ხართ. როგორ იმგზავრეთ? მშვენივრად. თქვენ როგორ იმგზავრეთ? ჩვენ ძალიან მაგრა. ამას აერია გზა. მე კი არა. ამას არაფერი არ აერეოდა. მე შენ ვარ გამოვიცვი თქო და შევედი როლებში გამოსვლის. მეთქი ხო არ გადავივლე. გამომიცვია, მე ვეუბნები, მეთქი destinations ვაჩვენებ და თან ვეუბნები მეთქი ორი სადგური და ბოლო ჩვენია თქო და ამან იფიქრა ვაფშე ბოლო სადგური ვაფშე და ლამის ზესტაფონში ჩავედით. ანუ ჩვენ ჩვენი სასტუმრო არ გვეყო. გურამის სასტუმროში. გურამის სასტუმროში ვართ ახლა. აუ ბიჭო აბა რა. აი ასეთ. პირველ სართულზე იქ იყო. პირველ სართულზე რანაირად უნდა ამიყვანო. ეს ორი ერთად არიან? არ ვიცი. მიდი გურამი, შენ შეგიძლია. ერთი წამი. ამას არ აქვს ის ჩიპის გასაღები. ამათ აქვს მარტო 103 აქვს. ასეც არ აქვს. დამართე. სადაც წერია ასეთ? აა, შიგნით იქნება ცალკე. არა. ისე ნინი რა. მიადენა. ვაიმე გოგო. არა უშავს, ერთად მოგიწევთ დაძინა. ეხა რა მაინტერესებს მე? ნა, მართლა აქ ხო არ გადმოვიდეთ. კაი, ქარო. აქ არ ხდება. ტუალეტი იქნება აბა. აუ რა მაგარია შევა. გურამი აქ რო დავიბანო ხოლმე. თუ თუ გვექნება ჩვენ გამოვალთ. აი, ნუ სადაც ჭკამა აქ. გადი გადი. ვაიმე ჩვენ კაბები გვაქვს. არ არის? არაფერი არ აი მე არ ძალიან კაი ოთახია ყოჩა. პირველი ის ნახევარია. ოღონდ ფეხები მტკივა, უხასიათოდ ვარ. მეზარება, მეძინება, ეს ახალი ჩალურჯება საიდან მომენიჭა ვინმე მეტყვის? პროსტო ჯერ ნორმალურად ჩავიცვავ და მერე როგორც უნდა გავიდე, ეგრე ჩავიცვამ და ორივენაირად დაგენახებთ. მაკიაჟი მზადმარი. ფრჩხილები დავიწეფ, რასაც ვერ ვეგმოებ ჯერჯერობით. ეს მაქვს ცოტა წინ ჩამოსაწეველი. და ესე გამოვიყურები ჯერჯერობით. აი ესე გამოვიყურები, ოღონდ ჯერჯერობით გამოვიყურები ესე. და მერე გარეთ რო გავიდ? და არა. ახლა მე უნდა ჩავიცვა. როგორ ვაპირებ გარეთ გასვლას. აი მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და მადლობა დედაჩემს, რომ ის ჰუდი შემიკერა. მე ვარ სულელი. იმიტომ რომ არასდროს არ ტოვებ არსად იმ ჰუდს, იმდენად მიყვარს და მე ვარ სულელი. აი დედას ჰუდზე არასდროს არ მithქვია გადავაგდებ. ძალიან კარგია. აი როგორ მივდივარ და როგორ ფოტოებს დავდებ. როგორ მივდივარ და იქ როგორ იქნები. აი ასე ჩვენ ვიდეო გადავიღოთ ბელვედერში ნინის დამყოფის. გამოვედით სასტუმროდან, მარიამა და გურამი შეხვდნენ ერთმანეთს. ხო, ძალიან ცუდ ხელს შედივარ, ძალიან ბომბჟურად მაცვია და იმაზე ბელვედერის სწრაფად ვიაროთ, სწრაფად. ბელვედერის მუზეუმში მგონი ვერ ვასწრებთ შესვლას და აი მანდ თუ ვერ შევედით, მერე ნახეთ თქვენ ჩემი ხასიათის გამარჯობა. ანუ შემოვედით, როგორები შემოვედით კი იცით. ძალიან მინერვიულე, მაგრამ აქ არის გასატოვებელი სივრცეები, ეხლა გოგოები ემზადებიან. მე ასე მზად ვარ, პროსტო რაღაცა თმა მაქვს. არა, თმა მაქვს აპუწნული. ეს ჩემი თმა აპუწნული არ მომწონს. გამბუწნული მაქვს. ოთხი საათია და ჩვენ ისევ აქ ვართ. ასე თუ ისე ფოტოები გადავიღეთ. მადამ ფოტო არ გადამიღო, არ ჩემთან ერთად არ გადაიღო და ძალიან ნაწყენი ვარ. ნამდვილ რამდენიც უნდა მიძახოს, მაგრამ აი ამაზე ნაკლებად ამაზე ჩემთან. ტელეფონი მიჯიდება და უცებ მოგახსენებთ ამბებს. აი ამ ლუქებით ვიყავით ბელვედერში. რა ვიცი, მოგვეწონა, კარგი იყო, კარგი ამინდი რო ყოფილიყო, უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ ეზოც ულამაზესი ქონდა. შიგნიდან შეხება, შიგნიდაც ულამაზესი იყო და ანუ მარტო ერთი ტიკეტი რო ვიყიდოთ, ანუ ყველგან ვიყავით, ეხლა შესული, მან ახალი ისიც იყო, მოდერნისტული და ეს. ხო. ხო და ანუ კარგი იყო რა, ანუ იაფად გამოვედით და ყველაფერი ვნახეთ. ეხლა მივდივართ სახლში, რომელი საათია? 6:30 თუ 7-ის? 7:30 იქნება და 8-ს რო დააკლდება წუთები და რაღაცა წავალთ რესტორანში, ისევ სხვა ლუქებით, ისევ ჩათბინულები და ასე შემდეგ. ჩემი ტელეფონი ჯდება, მივალ სახლში, ტელეფონს დავტენავ ეს დრო და საღამოსაც გაგასეირნებთ. ნინის ვლოგში მოვხვდები თუ არა, მაგრამ გავიკეთეთ წამწამები. ჯერ შვებით აი ესე. მტრიგნული ქაფი გააკეთე. მეგობრებო, დარჩით ბოლომდე და გამოვწერთ. გოგოებს არ იცი და მე როგორი გავდივარ ქე უნდა დაგანახოთ. ეს უნდა შევიკრა და ქორქა უნდა დავიკავო კიდე და თმა უნდა დავიძრე კარგად. მე გამოვედით. მე ჩემი ძმა ვნახე. და 152 დავტოვეთ ხალხო. ხო არ ხშირად ისევე შევიდეთ. როგორია ვენაში მოგზაურობა? წვიმიან ამიტში ცუდია. ისე კარგია, მაგრამ წვიმიან ამიტში კარ-კეთილის მეტრო გაულამაზებიათ ხალხო. გაუმთავრებიათ. გაუმთავრებიათ. მათე რო გადავრაჯინონ სხვა მატარებელში არ შეიძლება. ჩემ ბლოგს. ვინ გაჭმევს მე? მარიამ, შენც აგვექე ჩემ ბლოგს. მეგობრებო, ლაზარე მგონი გამართლა და აი აქ არ გამოაჩინე რა. ნუ გაიგო, თორე. აუ მე კაბა რომაც ვერ შარვაზე. არ გადასასვლელზე ლამნაირების კეთება არ შეიძლება მგონი. მაგრამ ულამაზესია აქაურობა. დიახ, გამოვახედე ორი წუთი ვიდეო ჩემკენ. უკაც ვერ ჩემსკენ. ანუ ნახევარზე მეტი კი არა და მთელი ტანსაცმელი მათ ეს გავატანე, რომ დაეტოვებია დასატოვებელში და ჩემ ჩანთა მაინც სავსეა. მე კაი ხასიათზე ვარ, წვიმა არ გვინდა რა, მეგობრებო. ჩალო. ჩემი ჰაილაითი შეხედე. ჩემი ჰაილაითები ცალკე ლეველი. მოდით დავასპონსოროთ კიკოს ჰაილაითები. <laughs> დავასპონსოროს კიკოს ჰაილაითებმა. მე რაც ამას რეკომენდაციას ვუწევ თემერბლის მერე. ვაიმე, დედმა მივიპოვე. დედმა მივიპოვე. ხო, მოგზადე ჩემ საფლავებში. კიდევ რას მოგვახსენებთ? აი ეს არის თქვენი როდის ააშენეთ? თქვენი ხელებით? ჩემმა საგვარეულომ ააშენა. აჰა, ანუ საწყალი ბაბუა მიაკვტა. ნახეთ რა ლამაზია. რომ მითხრათ, ჩემო ლამაზი. ახალი მოწმენდილი მაქვს და ფეხები გეიხადებთ ხო? უყურებ რაღაც აკლი. და რას აპირებ რომ იყიდო? წითელი პლაშჩი შარვაზი. წითელი რომ ქვემოთ კოპტებზე რო შეიწყება აქა და წელში რო ზემოთ რო ამოდეს ასე. აქ ის რო აქვს კომბინეზონი რო რო წყალი არ ჩაგივიდეს. მადლობა. და რო ჩავალ საქართველოში მუშაობას არ ვაპირებ და სტაიანჩიკას მოდი, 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 მოდი. ეს არის ადამიანი, რომელიც ესე გულმოდგინედ გეგმავდა ჩემს ჩამოსვლას მარიამოსთან და მარიამოს გახარებას. ვისთან ერთად? ვინ ეხმარებოდა ხანდახან ხოლმე? ვინ გავახარეთ? ვილაპარაკო ძალიან ლამაზია. ა ვიდეოა? მე ეს ადამიანი მიყვარს. ცივი. წამოდით წრე დავაწყოთ. აქაც ჩანს კუპრიკანი ქანები. აქაც ჩანს სასახლე, ძალიან ლამაზი სასახლე. ეს ვიღაც ბომჟი. ხომ მაგრე გამოვიყურებდი? Outfit check გინდათ? ეხა მოვედით Volksgarden-ში. ჯერჯერობით სილამაზეები არ ჩანს, მაგრამ აი ისეთი ჩვეულებრივი ბაღია რა. იმედია, შიგნით უფრო ლამაზი იქნება. ბაღში. ამათ ნუ შტენ რა. თქვენი აზრით ვინ გავს ნამდვილ ტურისტს? ჩემი აზრით მე. აუ მინდა აქ ფოტო. როქ გარდენში ვართ მეგობრებო და ძალიან მომწონს, ძალიან სილამაზეა. აი ესე. ძალიან ლამაზ ადგილას ვართ ხალხო. So much the same as well. ნუ დაავადე ამ. აქ შადრევანი და მართლა ძალიან მაგარი იყო, მოგეწონა? აქ უნდა შემეყვანე, იმიტომ რომ ბევრი რამე გადაიღე. მანახე, მანახე, მანახე. ინტერნეტი რა გამოვართ? რა? რა იყიდე? არ ვიცი. მისტერ ბოქსი. Unboxing-ი. Unboxing. აქ უნდა შემეყვანე. აუ, მივხვდი რაც არის. ძალიან მაგარი იყო. აუ, ესეც კი, ისტორიაც კი, მაგრამ იცი რა მაგარი იყო. მე ვნახე ახლოში. ძლებით თუ უძლოდ? არა, ეგენი არა, ანუ რაც გადაუხავდა ნინო ფოტოს. რა. ცოცხალი? კატა. ხო, არა, ცოცხალი არა, ფიტულად. ესე იგი დაახლოებით კი არა და ზუსტად გეტყვით რომელი საათია? 10 აკლია 3-ს და საჭმელად მოვედით მაკედონელში. 12:88 შევუკვეთე. ექვსიანი ნაგეტსი, მე საშუალო ფრი, მეც კარტოფილი, როიალ თესი ტომატის გარეშე და კოლა. და ძალიან ლამაზი გარემოა. ეხა არის 5 საათი. აქ ამ დრომდე არ წვიმდა. ეხა ცოტა შხეფავს. არ დავეწებ, რაღაცების ნახვა მოვასწარეთ, ბოდიალი მოვასწარეთ. ეხა მივდივართ ბიბლიოთეკაში, ბიბლიოთეკიდან რომ გამოვალთ, წავალთ სახლში. ჩვენ შემოვედით ახლა ვენის International მუზეუმში. ცუდია რომ არც რუკები და არაფერი არ არსებობს ამას. ულამაზესია. Jetzt kommt aber zur Besonderheit, als der Kaiser jetzt beschlossen hat, hier ein ganz neues Gebäude errichten zu lassen, beschließt er. ეს არის ძალიან სასიამოვნო ხმა და მთელ ქალაქში ისმის. უკვე კარგა ხანია. წელს ეს იქ ჩემი Under flower nel paesano. Oh bella ciao, bella რაღაცა მოვედით, ოღონდ არ ვგეგმავდით აქ მოსვლას, ანუ მანქანები. და უკან ულამაზესი ტაძარი. ნანას აქვს ბიზნეს იდეა. აქ ერთი დგას მინივენები. ვყიდულობთ ერთს, ვიტაცებ ერთს, არ ვყიდულობთ. ვიტაცებთ, ვღებავთ თეთრად, ვყიდულობთ 1 კილო ბარამბო შოკოლადს. ვყიდულობთ 1 კილო ბარამბო შოკოლადს. ერთი ბავში ერთი შოკოლადი. მერე ვიტაცებთ ბავშვებს და წაგვიყვანოთ ამდენ. ვიტაცებთ ბავშვებს. ვიტაცებთ ბავშვებს და ვყიდით მერე ოღონდ. ჩაჯექი, ქალო, ჩაჯექი. ჩაჯექი, ჩაჯექი. ჩაჯექი, ჩუმად გიღებ. ვაიმე როგორ უხდება ამ გოგოს. მოდის, მოდის, აბეს არა დუ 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 დუ. სადა? რამე გავაკეთოთ, მოდი. მაგას ამბობ? სანამ რა მათ ფოტო ჩან სად ჩან ფოტოში უფრო ჩანს. მათი დაგეფარა მა. ბონე მიხდილი ახალგაზრდა. მათე ასე სწრაფად ბიჭო, ყველანი ამოვედით ლიფტით და მათე იქით გადასულ ქოქინებს. ერთი სამი წუთი. არა, სანამ ბოლომდე ამოვიდა და შეისვენა რა რაღაცა ეს ანუ ყველა ისვენებთ რომ მათემდე ისვენებთ და მერე გამოვიდგებით. მათე თუ გინდა ფორას მოვსვით. აბჟუილდა შემდეგ. ეხლა არის, ვაიმე ბოდიში, 9:30. მოვედით სასტუმროსთან რო ავიღოთ ჩანთები და მერე მივდივართ აეროპორტში. ნახევარია. ჩვენ ეხლა უნდა ეხლა რო გააჩერებს არა და მერე რო გააჩერებს უნდა ჩავიდეთ და უნდა გადავიდეთ მატარებელში. მატარებლიდან პირდაპირ აღმოვჩნდებით აეროპორტში. ძალიან ბევრი ჩემოდანი მაქვს. ჩვენს კურსელს აქვს დაბადების დღე და უნდა მივულოცოთ აგერ გამარჯობა ვლოგში. მივდივართ ვენიდან საბოლოოდ. საბოლოოდ. მე დავბრუნდებით უკეთეს ამინდებში. კი, ამინ, ამინ. რანაირი გაწეული რაც აღმოჩინდა. ტექნოლოგია. მე რა დავაშავ მარიამის რაღაცა ზის, გურამის რაღაცა, ნინოს რაღაცა და ეს ზის მაინც გიგუგა. რა დავაშავე? ბაი. რა შენა რა ცოდვა გაქვს ასეთი წინა ცხოვრებაში მათე რომ მოგესაჯა? არ ვიცი. მათემ ცოტა ხანი შევიდა იქანა იყო იმაში რა ქვია ბიბლიოთეკაში და უკვე ფილოსოფოსი ვიცი და მოგიგერე წიგნი როცა იკითხოს ამ. ეხლა მივდიოდით ვენის აეროპორტში, რა და გვქონდა 48 საათიანი ვენის ბილეთი ნაყიდი და აქ მეგონა რომ შეგვეძლო თან რო ვიკითხეთ ეს არის მატარებლების უსვამ და მატარებელში გადმოვედით, იმიტომ რომ ავტობუსმა არ აგვიშვა და მერე ძალიან კარგი ის შეგვხვდა. კაცი შეგვხვდა და ჯარიმის და ის ამოწერა რაღაცები არ დაიწყო 13 და ანუ 105 ევრო. ამას დავაწერ. 13 და 80 გადაგვახდევია, 13 და 80 გადაგვახდევია მარტოდ, ანუ ექვს ადამიანს ერთად. იმიტომ რომ ეს გვქონდა ნაყიდი და ასე გამოვძველით და იმიტომ კარგად ვართ, მშვიდად ვართ, წყნარად ვართ, მივდივართ აეროპორტში. ვსო. მეგობრებო, 11:20 წუთი მოვედით აეროპორტში, მე ვზივარ ძირს იატაკზე. და ეხლა უნდა განვალაგო აქ ჩემი ნივთები აი ესე. ამოიღო, გაანიამა და ჩაადო. რა საგნია? აქეთ კვების ობიექტი გვაქვს. აქ იქნება სამზარეულო. მე იცი, ვერ წავიდე. აი ახლა ეს რა მატრაკვეცობაა აეროპორტში. აეროპორტია თუ ზალი? მართლა რა მატრაკვეცობა. ვაიმე ტელეფონი დავტანეთ ღამის პირველი საათია უკვე. მე ვჭამ ფისტის იოგურტს. 6:07 საათი. მე არ დამჭირს 7 საათი. თქვენი კითხვით. ესენი უნდა დავიკრე ეხლა. ან დეიკავე კარგად და გამოწელე შენც დეიწევი, გულო. ესე ოდნავ ეხლა თუ გინდა ეს მხარე ოდნავ აიწიე. ხო, აი ეგრე. რთულობ და მათეს დააწვე მაგ. რა მე თვალები რომ უნდა გავიკეთო, ყველაზე ღადაო ეგაა. კაი ნანა, ეხა არის 2:50. მე არ მძინებია და სახლი მოვიწესრიგე. ვის ეძინა? ვინ ეძინა? ნეტა. ვიდეო მოქვს, რო ფერ ძინავს ყველას. სამი თვე ერთად ვცხოვრობთ. ნუ ერთად არ ვიცხოვრია, მაგრამ სამი თვე ერთად ვართ ერთ სამუშაოზე. აგერ ეს, აგერ ეს, აგერ ის. და ისევ მეგობრები ვართ და ისევ არ დაგვიხოცავს ერთმანეთს. არ დაგვიხოცავს და არ გვძულს ერთმანეთი. მაგრამ ეს იმის დამსახურებაა, რომ ერთ სახლში არ ვცხოვრობდით, თორე ერთ სახლში რო გვეცხოვრა, აუცილებლად დავხოცავდით ერთმანეთს. და ვიღაცები დადებორტებულები იქნებოდნენ. ავუყევით მარტო მე და სტიჩი გზას. გამოვედი. ავდივარ უკვე თავით ფრინავში. ჩვეულებრივ გამომეტა რომ ყველამ ყველაფერი. არანაირი შემოწმებები და ასე შემდეგ. აქ რიგია. ჩამოვედი აი ამ თვითმფრინავიდან. ან ესე ვარ, რა ქვია. კარგ განწყობაზე ვარ მაინც და იმედია ამ კარგ განწყობას შევინარჩუნებ ისე როგორც საჭიროა. წავედი ახლა გავიარო ყველა ეს კონტროლი. შეიძლება არც დამიჭირდეს რაღაც ახალი რაღაცებია დამატებული. და შევხვდები მშობლებს გეტიკას და მამიკას. მათ სამი დღე არ ვნახე, არ მომენატრებია საერთოდ. გამარჯობა მეგობრებო, მე სახლში დავბრუნდი. ეს ჩემი მონატრებული მშობლები არიან, მაგრამ ეს არ მომენატრა. გადავსახლდი ხო და მოყევი ამბები. კარგად, ასე დამთავრდა ჩემი მოგზაურობა..